სიების გადამოწმების სახელმწიფო კომისიამ კარდაკარის პროექტი დაასრულა. კომისიის თავმჯდომარის განცხადებით ერთიანი სია გადამოწმებულია, თუმცა კომისია რამდენიმე უწყებიდან განახლებულ მონაცემებს ელის. საბოლოო ვარიანტის შეჯერების შემდეგ კი სახელმწიფო კომისია 1 აგვისტომდე სიების დასრულებულ ვარიანტს ცესკოს წარუდგენს. ჯამურად რეგისტრატორთა რაოდენობა, როგორც უკვე გითხარით, არის 11.97. ყველა რეგისტრატორს ლიბერტი ბანკის მეშვეობით ჩვენი ხელშეკრულების შესაბამისად დაუმზადდა შესაბამისი პლასტიკური ბარათები აბსოლუტურად უფასოდ. ეს პლასტიკური ბარათები შესაბამის საბანკო დაწესებულებებში დისტრიბუტირებულია უკვე და ყველა საბანკო ანგარიშზე აღნიშნული თანხები ჩარიცხულია.